მოგესალმებით. Პირველ რიგში მართლაც უმძიმესი დღეა, დღეს პირველი რეისი შესულდა რუსეთიდან თბილისის მიმართულებით. 26 მაისი მოდის დამოუკიდებლობის დღე. Ეკონომიკური თავისუფლების გარეშე რეალური დამოუკიდებლობა და თავისუფლება არ არსებობს და სამწუხაროდ მიზანი მართულად ხდება გადაჯაჭვა რუსეთთან საქართველოსი. Მაგრამ როგორც რუსული კანონის გაწევა მოუწიათ ამ პარლამენტიდან, ასე მოხდება ამ ფრენებთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ ხალხი აუცილებლად თავის ხმას აღიმაღლებს. Ეხლა რაც შეეხება საგამოძიებო კომისიას, ძალიან მარტივია საკითხი რა, რეალურად. ვისაც არაფერი დასამალი არ აქვს, მას საგამოძიებო კომისიის არ ეშინია. Ვისაც დასამალი აქვს, მას საგამოძიებო კომისიის ეშინია. Იმიტომ რომ სამჟავროზე გამოვა ყველაფერი. Kartuli ოცნებაც იქნება წარმოდგენილი ამ საგამოძიებო კომისიაში. Პროცედურა ასეთია და შესაბამისად ჩვენ სტრატეგია აღმაშენებელი რა თქმა უნდა ხარს დაუჭერთ საგამოძიებო კომისიას, იმიტომ რომ ღმერთმა იცის და ხალხმა იცის, რომ ჩვენ არაფერი დასამალი არ აგვაქვს ამ საქმეში. Უფრო მეტიც, სწორედ აი ამ ალბათ აი ამ ლაპარაკებისთვის იყო ეს ცილისწამებლური კამპანია რამდენიმე დღის წინ დაგეგმილი ამ კომისიის ინიციატივის შემდგომ. რა, ამაშიც გამიმყარდა ეჭვი. კიდე ერთხელ ვამბობ, ვისაც არაფერი დასამალი არ აქვს, ის საგამოძიებო კომისიას მხარს დაუჭერს და დღევანდელი ტესტი იქნება თითეული პარლამენტის წევრისთვის, ყველა პოლიტიკური ჯგუფისთვის, ვინც ხარს უჭერს საგამოძიებო კომისიის შექმნას, ნიშნავს, რომ დასამალი არაფერი არ აქვს. Ვინც უარს ამბობს საგამოძიებო კომისიის შექმნაზე, რაც არ უნდა უაზრო არგუმენტები მოიგონოს, ეს ნიშნავს, რომ მას დასამალი აქვს, რაღაცას ხელსაფარებს, რაღაცა დანაშაული იცის, რომელ დანაშაულთანაც ან თვითონ აქვს კავშირი, ან დაავალეს, რომ ხელი დააფაროს იმ დანაშაულს. ძალიან მარტივია ჩემი აზრით ტესტი, რომელიც ყველა დღეს ამ დარბაში უნდა ჩავაბარო და ამით პასუხი გაეცემა თავიდან ბოლომდე ყველაფერს. დიდი მადლობა. სალამე სამადაშვილი, ანა ნაცლიშვილი.